Zuka Rurua, Andro Bitadeda, Mikhail Bagaturia. Mobzavit, Bichava, made twin Buzamoidans Gitavsa, if I don't show you yet, David Palme. And it's Richard Rogor Sat, Irolexi Zalian Didi Madloba Minda, Tito Quengans Utra, Samsmelo Stabs, Piruel Dixi, Quen Motamashi, Squelas, Winziki Rawit, Chartuli, Mitro Esiko, Wallace Didi Siharuli, Mitom Rom, Chen. Scalburci conda da guaux picrov didi tradiția de tradiția da brunda da ne-am gândit scalburti isev zalian popularul ხდება აი თქვენ რა ზგძნობთ უკვე ამ ევროპის შემდეგ რამდენად სხვა ტიპები და ბრუნდით მოდი ასე ვთქვათ კი რა თქმა უნდა ხა მიზანი რაც იყო ჩვენი მთავარი მიზანი იყო რომ 10 გუნდში შევსულიყავით ტოპ 10 გუნდში შესვლა იგივე ნიშნავს ევროპის 10 საუკეთესო ნაკრებში ვართ. ის იგივეა რაც სოფლიოს 10 გუნდში შეხვიდე, ნუ რამოდენიმე ნაკრები. მაინც დომინირებენ ევროპის გუნდები წყალბურთში იცით ეს და ნუ რა თქმა უნდა მისია რაც ჩვენი შესრულებული არის 100% ასე რომ და ძალიან დაღლილები ხართ თუ იცით. კი, ძალიან დაღლილები ვარ და ეხაც გრძელდება ჩვენი სეზონი, იმიტომ რომ ეხა უკვე დინამოს კი რა თქმა უნდა კლუბში გვიწევს თამაში ჩემპიონთა ლიგის და აი უკვე 4 თებერვალს პროლეკოსთან გავმართავთ სოფლიოს უმაგრეს გუნდთან ვარსკვლავებით ახსნა. პირველი თამაში არ დამავიწყდება, როდესაც დაამარცხეთ საფრანგეთია, ფაქტობრივად პროგრამა მინიმუმი უკვე შესრულდა. აი რაგანც დაიყო ეს. აუ ძალიან მაგარი, რამდენი ხანი ნაკრებს თამაშობ და ამ ხელა სიხარული, ალბათ მართლა არასდროს არ შემოსულა. იმდენად ძა დიდი ნაბიჯი იდგმებოდა ამ მოგებით, რომ ეს ვიცოდი ჩვენ ძალიან დიდი ხანი ვერ მზადებოდით. Ну, ყველას ეს გჯეროდა, მაგრამ დარწმუნებული რა თქმა უნდა, არავინ არ ვიყავით. ძალიან რთული მეტოქე იყო ჩვენზე ბევრად გამოსტილი გუნდი და ნუ აი მონაწილე. ხო, ხო, ოლიმპიადის მონაწილე და ნუ ეს პირველივე თამაში იყო. ანუ ეს თამაში წაგვეგო, აი წარმოიდგინეთ მთელი ეს ევროპის ჩემპიონატი უნდა ყოფილიყავით აი ჯოჯოხეთში და ანუ წაგებული თამაშით უკვე ვითამაშებით მე-16 ადგილს და ანუ ყველაფერი წყალში ჩაიყრებოდა აბსოლუტურად ამას ხვდებოდით ესეთ ხასიათზე ნამდვილად არ მივიდა ყოფნა ძალიან ბევრი ნაშრომი იყო მაგრამ ამ ჩემპიონატზე იყო ალბათ ერთი თამაში რომელმაც აი ყველა როგორც მაყურებელი ისე თქვენც ემოციურად გამოვიდათ ეს არის რუსეთთან 14-13 ხო თამაში საოცარი თამაში იყო ანდროს ცრემლები არასოდეს არ დამავიწყდება აი ეს იყო ყველაზე გულწრფელი რამ რაც მე როგორც ვთქვი ანდრე ყველაზე ახალი თაობაა ახ ყველაზე არა ამ მასზე ახალგაზრდებიც ყო არა სტუმრებს შორის სტუმრებში კი კი საფრანგეთით რო დავიწყოთ ამ გამარჯვების მერე ხა ემოციურად ძალიან ის რაღაც დაწრთულები ვიყავით, მაგრამ თან უფრო პოზიტიურად უყურებდით ჩემს თამაშებს, უფრო შემართებით ვიყავით და ვიცოდით რომ რუსეთი ჩვენზე მაღლა დგას კლასით, მაგრამ ალბათ სპორტში ყველა ქართულ სპორტში საქართველოს რუსეთის დაპირისპირება რაღაც განსაკუთრებული არის. ჩვენთანაც ესე იყო. რა ხალ პასუხისგებლობას გაძლევთ ეს თქვენ წარმომიდგენთ ძალიან დიდი გამყოფებით. ძალიან და თვითონ თამაშის გამალობაში ყოველთვის ანგარიში ისე მიდიოდა ანგარიში, რომ სულ წინ იყვნენ რუსები და ვეწეოდით და ნუ ბოლო მომენტში მესამის ბოლოს ერთ ბურთს ვაგებდით და ის ბოლო ტაიმი იყო, რომ ამოვკაჩეს და ბოლოს ძალიან დასანანა დავმარცხით ერთი ბურთით. თუმცა როგორც ჟურნალისტი მე არ მიყვარს ნამდვილად საჯებზე საუბარი, მაგრამ ეს იყო ის ერთადერთი თამაში ამ ჩემპიონატზე, რომელზეც უნდა ვთქვათ, რომ არა, ცუდი მსაჯობა კაცმა არ იცის, როგორ დასრულდებოდა ეს შეხვედრა. მეც არაფერს არ ვიტყვი ნამდვილად რა. არსებობს ამ სტერეოტიპები ამ სპორტის სახეობაში, მაგალითად, მე გამიგია, რომ წყალბურთელი აუცილებლად მაღალი უნდა იყოს. რა თქმა უნდა. რატომ? ну мере упро гауадвилдеба моцраобас. ხო, მაგრამ აუცილებლად არა. არა, მაგრამ ჩვენი ხა ძალიან მაღლები ვართ. არა, შენ არა, მაგრამ ნუ მეტნაკლებად რაღაცა სტანდარტია. ორი გამოადგება, ანუ მერე უფრო მეტად, ანუ ყველა პოზიციაზე შეძლებს თამაშს. აა, გავიგე, უფრო უმარტივია, უფრო თავის დაკვირება. უფრო კი. პოზიციასაც გააჩნია, ხა ცენტრალური თავდამსხმელი და დამცველი დიდი უნდა იყოს ფიზიკურად, იმიტომ რომ მეტი განიჭირდებათ და მეტი კონტაქტი არის უფრო ფიზიკური და ეს გვერდზე ფლანგების მოთამაშეები უფრო სტრაფები უნდა იყოს, ის სტრაფეზე არის ორიენტირებული. ჩემს სტრაფები. აი ჩემს მოყოლებას მაგალითად სხვა ტიპის კითხვები აქვს დაცვასგან განსხვავებით. ჩვენ მე მაინტერესებს ძალიან ხილულია სხვა სპორტის სახეობაში ორთაბრძოლებით როგორც არის მოკეჭვა. აი თქვენ წყლის ქვეშ ვერ ხედავთ რა ხდება. და აი ძალიან საინტერესოა წყლის ქვეშ რა ხდება, როდესაც კონკურენტთან რაღაცა ჭიდაობები გაქვთ. აუ დაართულია, ყველაფერი. ანუ როგორ იბძვით? ყველაფერი მოსულა წყლის ქვემოთ. მოკლედ გასაცადი. ფეხების ჩარტყმა? ფეხების იდავყის.
Andro special ekipire bak, tchlis kuemat. Da, sasatsilo, da, izet. Sasitereso. Ola frit maksimalo tachchurubli. Andros. Tchneli, uprosa, tchneli rashvashia, da. Rogor giqurat msaji, khedavs am qolapers mai. Isona gaaketo, rober da ginakhos. Ყველა ფერი არ ჩანს. ანუ არის სპეციალური ის რომ ისევნა დაარტყა მოწინააღმდეგეს რომ საჯმა ვერ დაგინახოს. და ის მე რიცხავს ყველოს რომ დამარტყა? არა, იწყობიდან გამოყავს ქვია ამას, თუ ფსიქოლოგიურად მაგისთვის მზად არის, ის არაკვება, ის თამაშს გააგრძელებს და სიტყვაზე თამაშით დაგჯის, ასე რომ ვთქვათ, გოლს გაიტანს რაღაცა. თუ ფსიქოლოგიურად ცოტა სუსტი ხარ და ვერ გაუძლებ ამ სწნებას, მთელი თამაში ფიქრობ რომ იმას მოწინააღმდეგე ის დაგარტყა, ის შენც დაარტყა მერე და უკვე თამაშის კარგ კონტროლს. აი ეს რთული არის. ესე ერთგვარი ტაქტიკა. რუსებთან იყო რამე დამატებითი ჭიდაობები წყვის პირველ. იყო რუსებთანაც, მაგრამ რუსებმა არიციან ხელის შემოვრუნება უფრო. ხო. აფრო ვინჩის ყველაზე მეტად ჩემო. Ну, აი გერმანელებთან გვაქვს. განი არა სერბებიც ისე. კი, არა, ამთრობი არავინ არ არის, არა, რუსებიც არ არიან, მაგრამ ნუ ჩვენთან ესე პაექრობაში ბევრი დრო გვაქვს მაგათ წინა გატარებული და ამიტომ იციან, რომ არ სიამოვნოთ არაზოს ჩვენთან თამაში სხვა შეხო. იმდენად არიან აქედან გამომდინარე, იქ ისეთი ძლიერი მოთამაშეები არიან და მაღალ დონეზე აქვს ნათამაშები. შეუძლიათ რომ ერთი მოსმით მოგვიგონეს, ასე რომ ვთქვათ, ეხა მარტივ ენაზე, მაგრამ ყოველთვის უჭირთ. აი არაზოს ხო, მაგრამ მე მგონია რომ რადგან მას მაღალი კლასი არის, ალბათ ხასიათთან გამომდინარე და ალბათ იმ რაღაცა ყველა ბოგვიდან გამომდინარე, რაც ჩვენ გვაქვს ზოგადად ალბათ. Ну, არის, კი. განსაზღვროს ხომ ეს ხშირა ძალიან მე მორაგბეებში აბსოლუტურად მაგჟინს ხედავ ხოლმე რა. არა, მორაგბეებს პირდაპირ აქვთ ნათქვამი, რომ უკვე მოედანზე როცა დგებიან, უკვე მაშინა აქვთ. კი, მაგრამ ახლა მაგენანაც განსხვავებას გაქვს. ოღონდ ნუ დონე სხვა არის, რაგბი და ალბათ ვიდრე წალბურში ეგეც. არსებობს კიდევ რამე ისეთი სტერეოტიპი, რომელიც უკავშირდება წალბურს, მაგალითად ბავშვი აუცილებლად რომ უნდა ატარო ბავშვობაში წალბურზე, ან მაგალითად თუქსმენი. არა, ჯერ ალბათ ცურვაზე, ხო, კარგად ცურვაზე, ხო, ცურვა და შემდეგ. კი, მე ვეთანხმები ამას. რატო? აი მაგალითად რა? ან მართლაც აი ზოგადად განვითარებისთვის ხეულისთვის ცურვა არ ეხები ხა ამ შემთხვევაში წყალბურთს ცურვა ხო ანუ ცურვა ანვითარებს მართლა ძალიან ბევრ როგორც დადის ჩემი ეს ადამიანის სწავლობს ისე აუცილებელია რომ ცურვაც იცოდეს და წყალთან შეხება ქონდეს იმიტომ რომ რა ვიცი მე ესე მგონია რომ ძალიან ეხმარება მომავალში აი ელემენტალურად ვინც არის ის სურვა ყოველთვის აქ შიში ხო რომ რაღაცების დამატება აი მე ზღვაში იქ აუზზე ვერ ჩადის და ყოველთვის მაგ ტიპის პრობლემების დროს წყალსურჩევს ყველა პაციენტს და ანუ ზოგადად სხეულის განვითარებისთვის ძალიან ძალიან მაგარია სურვა სპეციფიური ტრავმები ქონია წყალბურთს ხო აი დაუჯერე მე მკითხე დღეს რომ რა ტიპის ტრავმები აქვს ზუკა მკითხე პირველად და სხვათა შორის ძალიან ისეთი ტრავმა აქვს აი რატო აი წყალი პირიქით უნიშნავენ წელის დროს და ამ დროს წელის ტრავმა აქვს. აა, ნუ წყალბურთელებს როგორც ეს სამყაროს ამიხსნა თუმე აი ბევრს აქვს. არასწორი ვარჯიშიდან გამომდინარე არის ეს მაინც ბავშვობაში რაღაც მომენტებში ჩვენ შეიძლება არასწორად ვარჯიშობთ, არასწორად მიმართულებით. ანუ ევროპაში არ არის ეს? კი, არა, არის ზოგადად ეს პრობლემა, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩემ ხრივა ესეთი რამე. ან დარბაში ვარჯიშობ არასწორად, არა წყალში, არა, მე ხო დარბაში ვარჯიშობ და იქ არასწორი მოძრაობის გამო თან წყალში. და ნუ მოდი ვთქვა, რომ ყველას გარაც გამოარჩევთ აბსოლუტურად ვიღაცას დატეხილი ყური, ვიღაცას რაღაცნაირი გახრილი ფეხი, მაგრამ წყალბურთელებს თავიანთი ტანით გამოირჩევიან ყველასგან და ამიტომ ძალიან ხშირ შემთხვევაში, შესაძაც მშობლებს უნდათ რომ რაღაცა დამატებით თავიანთ შვილებს კიდე რაღაცა დამატებით ბონუსები მისცენ. ესეც არის მიზეზი. ბექას და მარის კითხვები გვაქვს ჩვენ. ჩვენ ბექას და მარის. ალბათ ბექას და მარის. ბექა და მარი. ბექა და მარი. კი, ბექა და მარი, როგორ. ხო და ბექა და მარის აქვს თქვენთან სპეციალური შეკითხვები და მოდი პირველი შეკითხვა ვნახოთ. თევზები რატო არ ჩხობიან წყალში? რატომ არ იხჭებიან? თევზებინო? თევზები არ იხჭებიან წყალში. მე ნუ უპასუხე. შენ უპასუხე. იმიტომ რომ ლაყუჩები აქვს და ამით სუნთქავენ და ნუ ბუნებრივი როგორც ადამიანი ხო, ა ჩვენ როგორც ვართ? ჩვენ ისინ წყალში არიან ისე ლაყუჩები სუნთქავენ. მათ თავად უპასუხოს ნახოთ. აა, მეთახმები ზუკა. იმიტომ წყალში გნერვამ ყვანენ კვდებიან. იმიტომ რომ წყლიდან რომ მოიყვანენ კვდებიან. ფათა შორის ლოგიკა ცოტა ახლოს არის ამ პასუხთან, ოღონდ თავენთან. ფაქტობრივად ლაყუჩებთან მივიდა. კი. შემდეგი კითხვა? ზღვა სამთავრდება. აი ეს უპასუხო. მე ასაპირებდი ცი ბულგარეთთან. მოდი ნახოთ, ამ თვითონ ბავშვები რას ფიქრობენ? ზღვა სამთავრდება საზღვარგარეთ.
ძანდა ხო არის ესეთ თქვენში რომელი უფრო კარგად ცურავს უფრო სტრაფია ასე ვთქვათ ზუკა არის ძალიან სტრაფი ძალიან სტრაფი აღარ არის კი ზუკა არის ერთ-ერთი ყველაზე სტრაფი ქართველი წყალმართველი მართლა მამამისიც ძალიან ჩქარად ცურავდა და გენების ბოში გენეტიკურია აქ ხო ეხა ჩვენ მე და ანდრო ზარმაცები ვარ ცურვაში და ვიდრე თამაშზე გადავალთ ერამ უნდა გათამაშოთ მანამდე აუცილებლად იმიტომ რომ წყალბურთზე საუბრობთ იმიტომ რომ თქვენ ხართ აუცილებლად უნდა ახსენოთ ზუკა და უნდა ეს ამ გადაცემას ისე ვერ ჩავლიდი ზუკა რომელიც არის რაღაცნაირი best memory ზუკას თასი თუ გაგიგიათ რაღაცნაირად უკდავია თუ რაღაცნაირად მუდმივია იმიტომ რომ ზუკას თასი მას ყოველ წელს აცოცხლებს და ამ გადაცემაში საუცხოოდ ეს უნდა მეთქვა იმიტომ რომ ჩვენ ყავს ესეთი ძალიან მაგარი ბიჭი ზუკა რომლის თასი ჯილდოვდება ყოველ წელს რა ვიცი სხვადასხვა ქვეყნის გუნდები თუ ასე შემდეგ და ამაში თქვენ დიდი წვლილი მიგიწევთ და ხო და ამიტომ ზუკა აუცილებლად უნდა აღვენიშნა იქ სადაც თქვენ ხართ და სადაც ეს თემა